Vidre martımsaçuluba Zestaponis bazrish şemdgom funksionirebastan dakavşirebul sarchelze verdikts gamoitan sakitxi kidev ertxel aktivurdeba. Movajreebi da kerdo mesakutreebi kveqnis sakanomdeblo organostan transparantebis tanxlebit sheigirmren da manamdi arsebul motkhonvata shoris khazi munitsipaluri bazrish shenarchunebis autsileblobas gausves. Rayos esaçiloba soplis bazari, agraruri bazari. Romelis es khalkhis talga archerdeba sanamde არ იქნება ზესტაფონში ეს აგრარული ბაზარი. ვინაიდან არ მეგულება არც ერთი რაიონი რო არ ქონდეს სოფლის ბაზარი. საჭირო ამ ხალხისთვის აუცილებელ პირობას წარმოადგენს. ეს ხალხი მანამდე ვიბრძვით და ვიბრძოლებთ რომ სანამდე ჩვენი სიმართლე არ გავა. ამ წუთას ჩვენი საქმე გადაეცა ქუთაისის პროკურატურას. მაგრამ რატომღაც ეშინია ხალხს რომ აქ სიმართლე არ იქნება. იმიტომ რომ მარტო ჩაიფარცხება. იმიტომ რომ სამადაშვილებს აქვს ძალიან დიდი ფული. ყველაფერი ფულით არის. სანამდე ძმები, კლაშულები იქნებიან, ჩვენ სამართალს ხალხნო ვერ ნახავთ და ძალიან ვშიშობთ. ŞPS ინტერსერვისში დასაქმებულებსა და 300-მდე კერძო მესაკუთრის წარმომადგენლებს სოლიდარობას მიმდებარე ობიექტების მეპატრონეები უცხადებენ. იქ რო ბაზარი იყო, მე იმიტომ ავაშენე ის სალონი იქ და სიმწრით ავაშენეთ, არა ვარ მე მილიარდელი. ავაშენე სიმწრით ის სალონი. ბაზარი თუ იქედან გადავიდა, მე გიძულებული ვარ დავტოვო იქაურობა და წავიდე. კერძო საკუთრება ჩემი, უნდა მივატოვო და უნდა წავიდე. ეს არ არის სწორი მეთოდი და არ არის ის მენტალიტეტი და ივანიშვილი ამბობს მიდღემჩი და ლაპარაკობს ამ ასი დღის განმავლობაში, რომ კერძო საკუთრებას არავინ არ ეხება. სულ გადაითხრება საერთოდ ბაზარი და საერთოდ იქ არ დარჩება არაფერი, არც კერძო საკუთრება და არც საერთოდ ის დახლები და არაფერი. არ გვინდა ბატონო დაგვიყენონ, ყველგან არის ბაზარი სახელმწიფოს ეკუთვნის. აქაც ასე უნდა იყოს ჩვენთან. რატო არის ზესტაფონი ასეთი აუღებელი ქვეყანა და რატო ჩადის იქედან ამოღებული ფული მარტო ერთი კაცის ჯიბეში? ეს გვინდა ჩვენ მეტი არ დაგვანებონ თავი. მოგვეშვას ეს გორელი კაცი წავიდეს მიხედოს გორს. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ქუთაისში გაახმაურეს, ქალაქსა და მის მიმდებარედ არსებულ ეკოლოგიურ მდგომარეობას ეხება. ჩვენი ჩამოსვლის საკითხი არა მარტო სოციალური საკითხი, არამედ არის ეკოლოგიური პრობლემა, რომელიც შექმნა ფეროს ანუ ჯორჯი მაგანესის წარმოებამ. რაიონში არის კატასტროფული ეკოლოგიური ვითარება. კაცი არ არის არამედ გამკითხავი. დღისით, ზისით და განსაკუთრებით ღამის საათებში მათ დასაუბრებს არ გაგვაჩნია ღამის ხედის ვიდეო მოწყობილები, რომ ჩავიწეროთ მათი ავკაცობა. ჩვენ ყავს შვილები, აქ ცხოვრება გვინდა. ეს მართველი კომპანიები არიან ტრანზიტები, მოვლიან, წავლიან ერთ წელიწადში და გვიწევებენ 1000 უბედურებას და 1000 განუკურნებელ პრობლემებს და დაავადებებს. არანაირი კომპენსაცია სპეციფიკურ დაავადებულ პაციენტებზე არ არის. ეკიმთა ლიგამ შეიტანა ამასთან დაკავშირებით პარლამენტში ბატონი გიანემსაძის თავკაცობით განაცხადი, რომ მოიხედოს ზესტაფონის პრობლემას, იმიტომ რომ ლისის ტბაზე ონკოლოგიური დისპანსერი სავსეა ზესტაფონელი პაციენტურით. ამასთანავე იგივე პრობლემა აწუხებს ამ ბაზრის თანამშრომლებსაც და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვაგროვეთ პეტიციები და პეტიციები გრძელდება ხელმოწერები, რომ მოხედოს ვინმე ნორმალურად და ამასთან დაკავშირებით გვინდა ქალბატონ ეკაბესელესაც შეხვდეთ. ზესტაფონელი აქციის მონაწილეები მოგვიანებით პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წარმომადგენლებმა მიიღეს. შეხვედრა დაახლოებით 9 საათის განმავლობაში გაგრძელდა. მისი დასრულების შემდეგ გამოიკვეთა აზრი, რომ ჯერჯერობით ბაზრის ფუნქციონირების საკითხი ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება. პარალელურად საპარლამენტო კომიტეტი საკითხს შეისწავლის და მასში ყველა საჭირო უწყებას ჩართავს. საქმის წარმოებელი ვარ, ამიტომ მე არ მაქვს უფლება და არც ამ ეტაპზე არც ის. თავარი ადამიანები იყვნენ მაყოფილები, სწორად განემართოთ ის რაც მათი უფლებაა და ამის შემდეგ ვიკონტაქტებ და ზედემხელობას გავუწევთ ამ საქმეს. აბა ბედნიერად. დღის მეორე ნახევარში აქციის მონაწილეთა იმ ნაწილმა, რომელიც მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მიერ გამოცემული ბრძანების საფუძველზე შექმნილი კომისიის წევრებად მოიაზრებიან, ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოში გადმოინაცვლეს. კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით ეს მხოლოდ მუშათა თბირი იყო, რომელიც კომისიის მუშაობის სამომავლო ორიენტირს განსაზღვრავს. ზოგადად კი კომისიამ მიწით წიაღისეულითა და ბაზრით სარგებლობის საკითხი უნდა შეისწავლოს. ძირითად ხსნამაზე კომისია, რომელშიც ადგილობრივი აღმასრულებელი და განკარგულებელი ორგანოს წარმომადგენლებიც ერთიანდებიან, უახლოეს რამდენიმე დღეში შეიკრიბება. არა, ხალხს რეალურად რა ხდება ზესტაფონში, ინფორმაცია ხდება ვითომ და ჩვენ შემოგთავაზა სამადაშვილმა 6-ის ბაღი და ჩვენ ამ ბაღს უარს ვამბობთ ამ ბაღის მომსახურებაზე და რეალობა რაც არის, ის არ არის დაფიქსირებული. მე აუხსენი მოკლედ კონკრეტულად რა ხდება რეალობაში, რა არის
ახა იქ თუ ერთი კაცია მესაკუთრე 300-400 კაცია მესაკუთრე და ახა მარტო სამადაშვილი არ წვეტავს მთელი ზესტაფონის ბედი ღბარს. ამიტომ კონკრეტულად ჩაიხედა საქმეში და ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო, რომ არავის არ დავტოვებ, უყურადღებოთ და ნუ რავის ახა რახან რაიონში არ არის ისეთი პირობები, რომ თქვენ ამხელა ასე რომ ვთქვათ, ესეთ დიდ დონეზე გადაწყდეს თქვენი საკითხი, მე პირადად კონტროლზე ავიყვან. მეც და ქალბატონი ეკას და მთელი საპარლამენტო დელეგაცია ჩაერთო ამ საკითხში და ყველაფერი გადაწყდება ალბათ სამართლიანად. სასპორტო სკოლა იმერეთის რეგიონალურ პირველობას მასპინძლობს ჭიდაობას სამბოში. ტურნირი ორასაკობრივ ჯგუფში 96 და 97 და 98 და 99 წლებში დაბადებულ მოზარდებს შორის იმართება და ის ორი დღის მანძილზე გაგრძელდება. სასპორტო სკოლიდან ტურნირში 16, ხოლო კლუბ ფალავინიდან 12 მოჭიდავე ჩაერთო. მიმდინარეობს კმაყოფილები ვართ ბიჭებმა, შესანიშნავად იასპარეზეს და ველოდებით ხვალეთს უკეთეს შედეგებს. რამდენი მოჭიდავეა ჩართული სასპორტო სკოლიდან? სასპორტო სკოლიდან მონაწილეობს ორივე დღეს 16 სპორტსმენი, წონაში თითო კაცი. დღეს ვიღებთ მონაწილეობას რეგიონალურ პირველობაზე. ეს არის 99-99 წელს დაბადებული ბავშვების 10 მონაწილე ვართ სულ ჩამოყანილი. ჯერჯერობით შედეგები არ ვიცით რას დავდებთ. ძალიან კარგი შეჯიბრია, ძალიან კარგი ორგანიზებულია. და ხშირად ვართ ზესტაფონი, ხშირად მასწავლებს ამ შეჯიბრს. პაყოფილები ვართ და იმედია რომ შედეგები წავალთ. ვიჭდავე იმერეთის ჩემპიონობა. გავიკავე მესამე ადგილი და წავალ თბილისში საქართველოს პირველობაზე. ხშირად ვიღი ამ ტურნირზე მონაწილეობა, ძალიან კარგი ტურნირია და გავიც ველოდები შედეგებს. იმერეთის რეგიონალურ ტურნირს წელს პირველად უმასპინძლა ზესტაფონმა. 7 თებერვალს ჩემპიონატში მეორე ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლები ასპარეზებენ.